მოგესალმებით კოლეგებო, თქვენთვის მუშაობას აგრძელებს ხათუნა ყოჩაშვილი. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, რადგან დარჩები თქვენ თვითონ მოგებული. თქვენ ნახავთ პირველები ყველა სიახლეს. დავალება ნომერი 30. გაკვეთილზე მოსწავლეთა ზეპირი კომუნიკაციის შესაძლებლად მასწავლებელი ქვემო წარმოდგენილ სქემას იყენებს. დადებითი მაჩვენებლები და მათი გამოვლინების სიხშირე. Პირველი მსჯელობს გარკვევით ამომწურავად და მოყავს არგუმენტები, ეს კარგია, საუბრობს ნელა და გარკვევით, წინანდებებს ლოგიკურად უკავშირებს ერთმანეთს, თუმცა ნელა საუბარი რატოა, ვთქვათ, უკეთესი და არა ვთქვათ საშუალო ტემპით. კარგი. მესამე მონაწილეობს კლას გარეშე აქტივობებში. კლასგარეშე აქტივობებში მონაწილეობა როგორ ეხმარება მასწავლებელს შეფასებაში, ამას ვერ ვიგებ ცოტა, უარყოფითი მაჩვენებლები. ვერ იყენებ სათანადო ლექსიკას და მხატვრულ ხერხებს, კი ბატონო, არ მონაწილეობს დისკუსიებში და უყურადღებოა. ეს უყურადღებობა დისკუსიებში მონაწილეობის დროს როგორ გამოიხატება? კითხვაზე პასუხს ვერ ცემს დროულად და განმეორების კითხვის განმეორების შემთხვევაში აქვს პასუხი, თუ ეს ცოტა გაურკვეველია ჩემთვის. შეფასების სქემის მიმართ არსებული მოთხოვნიდან, რომელი არ დაიცვა მასწავლებელ მოცემული სქემის შედგენის დროს. Ну, სანდოობა. А. სანდოობა ნიშნავს, რომ რამდენჯერაც არ უნდა გაიმეორო ეს მაჩვენებელი ზეპირი კომუნიკაციის დროს, ერთი და იგივე შეიძლება არ გამოვლინდეს ზეპირი კომუნიკაციის დროს ან სხვადასხვა ადამიანებთან შემთხვევაში, გამოყენებისას ეს შეფასება ყოველთვის ერთი და იგივე შედეგს მოგცემს, ანუ ერთი და იგივე შედეგზე გავალთ. დავინახავ, თქვათ, მოყავს თუ არა არგუმენტები, საუბრობს თუ არა გარკვევით და ასე შემდეგ. რაღაცნაირად ეს თითქოს არის ეს მომენტი. ახლა გადავიდეთ ვალიდობაზე. ვალიდობა არის შესაბამისობა. რისი გაზომვაც მინდა, შესაბამისობა თუ არა ამას ჩემი შეფასების სქემა. ახლა მაგალითად კლასგარეშე აქტივობები რაც იყო, ნათქვამი, ხო, მე მაგალითად ვერ დავინახე კავშირი. მე მევალება, რომ ბავშვი შევამოწმო ზეპირი კომუნიკაციის დროს საგაკვეთილო პროცესში. და აი ამას კლასგარეშე აქტივობას როგორ უკავშირებ, ცოტა მეეჭება. ცოტა კი რა კარგად მეეჭება. ასევე უყურადღებობაც შეიძლება ყურადღებით ვიყო, მაგრამ არ მქონდეს პასუხი აი ამ რაღაც კითხვაზე ან პრობლემაზე. მე მგონი აქ არის ვალიდობის პრობლემა. ობიექტურობა რას ნიშნავს? ანუ რამდენმა ადამიანმაც არ უნდა, ანუ მე არ ვიქნები მიკერძოებული და არ მოვუმატებ რაღაც ქულებს. და გამჭვირვალობა არის ის, რომ რისი შეფასებაც მინდა, აი ყველაფერი მაქვს ჩამოწერილი და დამატებით კიდე რაღაცეებს არ ვიგონებ. ყველაზე მეტად აქ არის ვალიდობის პრობლემა.